აგრარული წარმოებისგან მეტი სარგებელის მიღება თეთრეულის შეძენისა და პროდუქციის რეალიზაციის დროს სეზონურობის გათვალისწინებით შეიძლება. Ამისათვის კი აუცილებელია, რომ ფერმერს ან მეწარმეს სოფლის მეურნეობის ინფრასტრუქტურის უმნიშვნელოვანესი ელემენტი სამაციურე მეურნეობა გააჩნდეს. ეს კი ყველას კარგად მოგვეხსენება, რომ საკმაოდ ძვირი სიამოვნებაა. Მისი გონივრული ალტერნატივა კი უკვე არსებული კომპლექსების გამოყენებაა. ნახეთ აჭარაში მოქმედი სამაციურე მეურნეობების პოტენციალი და შენახვასთან დაკავშირებული ხარჯების დეტალური გათვლები ხუთშაბათს 21 საათსა და 40 წუთზე გადაცემაში აგრობიზნესი.